საღამომშვიდობის. გადავიკარგე მოკლედ, მაინც საკამი. ესე. მოკლედ მინდა მოგიყვეთ დღევანდელი ამბები და მინდა მოგიყვეთ რატო ველოდებ ხშირად ვიდეოებს. მოიცა შუქსავნთებ. მოკლედ მინდა რომ იცოდეთ თუ რატო ველოდებ ხშირად. ძალიან გუშინ ძალიან ცუდი დღე მქონდა. Ну зогадад 1-2 კვირა, 1 კვირა რო ძალიან ისეთი რთული კვირა მაქვს, ძალიან ბევრი სირთულეები და ასე შემდეგ. მოკლედ ახლა მოვედი დინარიდან, დილას ქალაქში ვიყავი აბაშაში, ძაღლს წამალი უყიდე. და როგორც კი მოვედი ქალაქიდან, ეგრევე წავედით დინარეზე და დინა როგორც კი გავიღვიძე ეგრევე ქალაქში წავედი, როგორც კი ქალაქში წავედი ეგრევე, როგორც კი ქალაქიდან მოვედი ეგრევე დინარეზე წავედი და დინარიდან მოსული აგერ გამოვნახეთ როგორ ჩავწერო ვლოგი. ეს დიდი ხნით ვიყავით მდინარეზე. კარგად გავერთეთ, ყველაფერი მოვასწარი. მოვასწარეთ ქვიშაში, თამაშიც, მდინარეზე ბანაობაც. სიცივეც არ იყო. არც შეგვციებია. ძალიან სასიამოვნო იყო, მოკლედ, ყოველდღიურით კარგამინდებში. ოღონდ თქვენ ვერ მიმყავხართ, ტელეფონი ყოველთვის მიმაქვს, რომ პატარა რაღაცა მაინც გადავიღოთ ხო, მაგრამ რო ჩავალ წყალში, მერე იქიდან ამოსვლა აღარ მინდა. ხო და მოკლედ თან იქ იმდენი ხალხია, რომ ხო იცი, ჩემი სიმართლის შესახებ ვერ ვახერხებ, რომ ვიდეოები გადავიღო იმ ხალხში. რატომ მქონდა რთული დღე გუში. გუში შუა დღეს მიუტანე ჩემს ძაღლს საჭმელი. რო დაუგდე არ ჭამა. სახეზე რო გავხედე, გირჯღიბები თუ იცით, სისხლის მწოველა, არ ვიცი რა დავარქვა, მწერი თუ, ну რაც არის სისხლის მწოველა, მწერია გირჯღიბი. გირჯღებს ვეძახით ჩვენ, ძროხას ზოგადად 1 და 2 ცალი რო შეესევა, ეგრევე აცლიან, მალე მრავლდება. ხო და ჩემს ძაღლს თელ ლოყაზე, თვალებზე, სახეზე, ყველგან ვაფშე წრილ-წრილი ძალიან ბევრი გირჯღიბები ყავდა. შესეული. საჭმელი რო დაუგდე არ ჭამა. და გადავირი ამ დროს მივხვდი რომ ცუდად იყო ძაღლი. და ჩემს მას რო გაიღვიძა ვუთხარი მერე ეს. მერე აქ სოფელში გვყავს ერთი ვეტექიმი, რომელსაც მივწერე აუხსენი სიტუაცია, მდგომარეობა, თუ თიყო შემი როგორ მისმენენ. და მითხრა რომ მოიცა რაღაც წამალი მითხრა. Ну რაღაც წამალის სახელი მითხრა. წვეთები ეგუნდა დაასხაო, ხო და საღამოს ჩემს ძმაზე გამოუტნევია. ძალიან გვიან მოვიდა ჩემი ძმა სახლში. სანამ ჩემი ძმა მოვიდოდა სახლში, ძაღს ხშირად ვაკითხავდი. რომ მივედი ძაღთან, იქ ეგდო
და თავს გადაატრიალებდა, პირიდან დორბლები მოუდიოდა, აი ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ გვდებოდა. მერე დაურეკე დედა ჩემს, მამა ჩემს ძალიან უყვართ ეგ ძაღლი და ისენი რომ ჩამოვლენ აქ ეგ ძაღლი რო არ დახვდეს, თუმდაც კატა, არ ვიცი, გადავირევი, იმიტომ რომ ძალიან უყვართ დაურეკე დედა ჩემს და მოკლედ კვდებაო, გეჭრიბებ მას, სისხლი გამოუწოვესო და ციება დაემართებოდაო. ხო და კვდებაო, მარა ძალიან კი უყვარს, მარა არ ინერვიულო ეხაო ძაღლის გამო, ჩვენ რო ჩამოვალთო მერე პატარა ლეკვი ვიყიდოთ და ლეკვობიდანვე გავზარდოთო, მარა ამ დროს დავიწყე ჟღავილი. იმიტომ რომ დედა ჩემს ძალიან უყვარს ძაღლი და მაგიტო ვინერვიულე. მარა დედა ჩემს არ ვანახებდი რომ ვტიროდი, მარა მაინც იცოდა რომ ვტიროდი. ხო და მერე რომ გაუთიშე ძაღს ტირილით იმდენი ველაპარაკე, პაკო ქვია, აკო მომხედე, შენ ხო ხარ ძლიერი მეძახიან. კალასი და მაიონეზი დატოვა ჩემმა ძმამ მაგიდაზე, ხო და მერე მე რო ვჭამე, კი ვიფიქრე მაცივარში შევდებ თქო. მარა დეიდაშვილი იყო ჩემთან და ჭამე თქო უთხარი, მაგიტო არ შევდე მაცივარში და კატას უჭამია ხო და ჯუჯუნებს ჩემი ძმა. სხვათა შორის ძაღლი როცა რაღაცას ტკივა და როცა ძალიან მწარდება და ძალიან იტანჯება, მაგ დროს პატრონსაც არ მიიკარებს ზოგიერთი ძაღლი და ეს არა, ეს ყველას იკარებდა. ნუ არავინ არ მისულა ჩემი და ჩემი ძმის მეტი, მაგრამ არც არავის არაფერს არ უზავდა. ხო და ტირილ-ტირილით ამშვიდებდი, შენ ხო ხარ ძლიერი, გაუძელი, ხვალწამლებს გიყიდი თქო, ძალიან დიდი ხანი ველაპარაკე, კისერს გადაიგდებდა, პირიდან დორბლი მოუდიოდა და ლაპარაკს რო დაუწყებდი, ამომხედავდა და კუსუნებდა და ძალიან ვინერვიულე. ეხა აქ აფთიაქი არ არის, მითუმეტეს ღამე აფთიაქი დაკეტილია, ხო და ხვალამდე არ მეგონა თუ გაქაჩავდა, ხვალამდე თუ გაქაჩავს მეთქი ხვალ დილასვე წავალ ქალაქში და ვიყიდი წამალს თქო. და ძალიან ბევრი ველაპარაკე მე რო ვაკითხავდი ყოველ 10 წუთში და უკვე მივხვდი რომ ცოტა უკეთესად იყო, სა მოხსენი ჯაჭვი გამოატარე, კი გაიარა, გამოიარა, რო გაიარა დაიღალა, დაწვა, მაგრამ მე ისევ ადგა და ისევ მივიდა თავის საწოლთან. და მე რომ მივხვდი კარგად იყო, მეთქი უნდა დავიძინო თქო, თან დაღლილი ვიყავი, თან ვერ ვტოვებდი ძაღლს, იმიტომ რომ დილას მკვდარი რო დამხვდარიყო, წნევა დამარტყავდა, ჩემ თავს დავადანაშაულებდი იმის გამო, რომ ღამე რო მის გვერდით ყოფილიყავი და რომ ელაპარაკა, არ მოკვდებოდა თქო, მაგას ვიტყოდი. მერე დავწექი, დავიძინე დილას, ადრე ვიყავი, რაც შეიძლება ადრე ასადგომი, რომ ქალაქში წავსულიყავი და საღამოს ჩემი ძმა მოსულა ძალიან გვიან, 4 საათისთვის მოსულა.
და დილას რო გავიღვიძე, ძაღლი უკვე კარგად იყო, ხმერც იმდენი ვეუედრე, რო გადარჩენილიყო, მამაჩებსაც ველაპარაკე გუშინშვა მამოს და ძალიან ინერვიულა. დედაჩემი იძახდა, რომ უკვე მკვდარიაო, ანუ დედაჩემს იმედები გადაწურული ჰქონდა, მაგრამ მამაჩემი ამბობდა, რომ წამლები უყიდე და როგორმე გამოაჯამრთელეო. ხოდა ღამე ჩემი ძმა მოსულა ძალიან გვია, 4 საათისთვის, საღამოს 4-ისკენ. წამალი დაუსხია, მერე რამოდენიმე ხანში დაუბანია. ხო და დღეს რო გავიღვიძე, პირველი ძაღლთან გავარდი და უკვე ფეხზე წამომდგარი იყო ძაღლი, დადიოდა და სუფთა იყო ძაღლი, თეთრი ხასხასა, დაუბანია. საჭმელსაც ჭამდა უკვე დილას ცოტას, მაგრამ მე მაინც წავედი ქალაქში და რომ მოუყევი ვეტაფთიაქის, ვინც მუშაობს ვეტაფთიაქში, მაგ ადამიანს რომ მოუყევი ეს ამბები, მოთხარი რომ საჭმელს კი ჭამს, მაგრამ ცოტას ძალიან თქო და სუსტად არის და რამე ვიტამინი, ნემსით გასაკეთებელი ვიტამინი რო მომცეთ თქო და არა ვიტამინი კი არა, ანტიბიოტიკი უნდა მომითხრა მე მგონი. ხო და რამდენი კილოაო დაახლოებით ძაღლიო და ვუთხარი წონა მიახლოებით, წამალი გამომატანა, დღეში 2 გრამი მიეციტო ყოველ დღე ერთ დროსო 5 დღეო. ანუ დღეს რომ მივცემ სიტყვაზე, დღეს რომ გაუგეთებ ნემსით 2 გრამს ღამის 12 საათზე, ხვალაც ღამის 12-ზე უნდა გაუკეთო. ანუ სიტყვაზე ვიძახი ამას, თუმცა შპრიცის ყიდვა კი არ დამვიწყებია. ნემსი რო ვი, წამალი რო ვიყიდე, მერე ჩავჯექი მარშრუტკაში, იმიტომ რომ იქითობისას მარშრუტკამ ძალიან დააგვიანა და მალე გავათქო ვიფიქრე აქეთობისას მარშრუტკა და არ გამასწროს თქო. რო ჩავჯექი მარშრუტკაში, ისეთი ამბავი დამხვდა იქ. სასწაული ამბავი იყო, სავსე იყო მარშრუტკა, ცხელო და საშინლად, მეთქი ტაქს სავიყვან თქო. მაგრამ ხა ორლარად როცა შეიძლება წამოხვიდე ტაქსში, 15 ლარს მე მაგალითად ვერ გავიმეტებ. და ვეღარ ჩავედი, ვეღარ ვიყიდე. თუმცა მეზობლებში გავიკითხავ და ვინმეს ექნება, თუ არა და ხვალ ვინმეს დავაბარებ. უკვე კარგად არის, უკვე რომცარ დაალევიო წამალი, რომცარ გაუკეთო, უკვე ეტყობა, რომ ძაღლი კარგად იქნება, გამოჯამრთელებულია და ძალიან მიხარია. გუშინ ვიტირე, ვიჯღავლე, ძაღლი რასაც ქვია გამოვიტირე, ყდებოდა, მეგონა და მაგ დროს დედაჩემმა კი მითხრა, რომ ვლოგი არ ჩაწერო ეხავ და არ დადო YouTube-ზეო, ცოდვა ხარო, იტირებოდა რაღაცა. ხო და დავაპირე ვლოგის გადაღება, თუმცა მაგის თავიც არ მქონდა, კიდე კაი რო არ გადავიღე, თორე ძალიან ბევრს ვიტირებდი ვიდეოში, თქვენც ძალიან აგანერვიულებდით და ისეთ წარმოდგენას დაგიტოვებდით, რომ თითქოს და ძაღლი მკვდარია და კვდება. სიკვდილის პირას კი იყო, მაგრამ გადარჩა და დღეს ძალიან კარგად არის, ძალიან მიხარია. მოკლედ მინდა იცოდეთ, რომ ეხა თხილის სეზონი რო არის,
ძალიან ყოველ დღე ვცდილობ რომ მოვკრიფო ცოტა ცოტა თხილი, რაც შეიძლება ბევრი ვცდილობ ხოლმე, მაგრამ იქ მდინარეზე წახვალ, მდინარეზე ვერ იტყვი უარს წასვლაზე, იქ საღამოს ბავშვებთან გასვლაზე უარს ვერ იტყვი. დღე ისედაც ძინავს და ვერ ვახერხებ ბევრი თხილის მოკრეფას და ვლოგის გადაღებას მით უმეტეს. ეხაც მე შემიძლია რომ შემეძლო რომ გავსულიყავი და თხილები მომეხიკა, მაგრამ გადავწყვიტე ვლოგის ჩაწერა. ხო და მინდა იცოდეთ რომ ხშირად ვერ დავდებ ვიდეოებს. ამ ბოლო დროს დილაობით ყავის დალევას მოვეშვი, ძალიან შეჩვეული ვიყავი, ყოველ დილას ვსვავდი, მაგრამ ეხლა ეს ყავა იმდენად მესუსტება, ორ კოვზზე მეტი ყავა ჩავყარე ერთ ჭიქაში, იმდენად მესუსტება ეს ყავა, მით უმეტეს ერთი კოვზი ყავით, რომ წყალივით ვსვავდი, ფაქტიურად არაფერს არ შვებოდა და მაგიტომ მივატოვე დალევა. ხო და ეხლა ჯერ მაქვს ცოტა ეს ყავა ნაყიდი, კაი ბლომად ვიყიდე წინა წასვლაზე. აწირო წავალ ნესკაფეს და არაბიკას დავაფქვევებ, რომ იყოს ცოტათი უფრო მწარე და ძლიერი. მდინარემ მოშიება იცის. გუშინ ძალიან გვიან წავედით. ზოგადადე წყალს რო შევეჩვევი, ძალიან მიყვარს მდინარე და წყალს რო შევეჩვევი, მერე ამოსვლა არ მინდა მდინარიდან. ახლა და რომ მეუბნებიან წამოდიო, სულ რომ 5 საათის ჩასული ვიყო მდინარეში და კიდე უფრო მეტის ვიტყვი მაინც, რომ ესე უცებ. ხო და ძალიან მიყვარს წყალი, მაგრამ გუშინ ვიყავით ძალიან ცოტა ხნით, ჩემ ძმას ვეხვერწე, ვეხვერწე, წამოდი, წამოდი, მერე ძინა გავაღვიძე, რო გაიღვიძა იმ 3 საათზე გავაღვიძე და მდინარეზე წავედით. ხო ექვსისკენ. ხო და ნუ სხვათა შორის ეგრეა, დრო არის 6-ზე, მდინარეზე მიდიან 5-6-ზე. მაგრამ ისეთი ამინდებია, რომ დღე მაგრაც ხელა გათენებიდან 3 საათამდე, 3 საათის მერე მოიღრუბლება ყოველღამე, ესეა 3 საათის მერე მოიღრუბლება თითქოს და წვიმას აპირებს, რომ აგრილდება. მდინარეზე წასვლის სურვილიც რო არ გაქვს, ისე გრილა, რო არ გცხელა. ვიცი მოკლედ თხილები მოსაცელია, არადა უკვე ხმება და ნელ-ნელა ცვივა. მინდოდა რომ პატარა ძირები მომეკრიფა და არა მომეხიკა, ნედლად მომეკრიფა, მაგრამ ვერ მოასწარი მარტო ორი რიადი მოასწარი მარტო.
გარჩეული მაქვს ერთი 15 კილო თხილი და გასარჩევი მაქვს კაი ბლომად. ხოდა რავინ ნელა უკრიფავდა, შეძლების დაგვარად. არ ვიცი. ფიქრობ ტელეფონმა გათიშა ვიდეო. სიუცე არ არის უსაკმარისი და უცებ მოგიყვებით. ფიქრობ, რომ გავხსნა ანაბარი. ჯერ მე ვერ გავხსნი ანაბარს, კი შემიძლია უკვე, თუმცა დედიკო და მამიკო საზღვარგარეთ რო არის, მათი ბანკში, მათი თანდახლებით შემიძლია ანაბრის გახსნა და მათი ნებართვით, ესე ვთქვათ, მათი ხელმოწერით, ხო და რადგან არც ერთია და არც მეორე, ვერც ქულქარდს ვაკეთებ, ვერც ანაბარს ხსნი, ნუ ქულქარდი უკვე ერთი წელი დამჩა სკოლის დამთავრებამდე და სკოლკარდი უკვე აღარც მჭირდება, მით უმეტეს სოფელში ვარ და სოფელში არ მჭირდება. ხო და ვფიქრობ ხა ჩემ ძმას, ჩემი ძმის სახელით. ხო, ჩემი ძმის სახელით რო გავხსნა ანაბარი, არ მინდა, იმიტომ რომ ყველაფერი ეცოდინება, მით უმეტეს ბანკში მოცდა არ უყვარს და ყოველთვის 10 ლარი იქნება, 20 ლარი თუ 200, შეტანა რო დამჭირდება, იქ რიგში არ ჩადგება და რიგს არ დაუცდის ჩემ გამო. მით უმეტეს ხვეწნა მომიწევს, მოკლედ შემიტანე თანხათქო და დეიდა ჩემი კი მეუბნება ხშირად, რომ გაგიხსნი ანაბარს, ხო და თან ხშირად უწევს ქალაქში წასვლა, აქვს ესე ვთქვათ ბანკში შესატანი თანხა ხშირად და შეიძლება გავხსნა. გავახსნევიო დეიდა ჩემს ანაბარი და ხში ამ ბოლო დროს ეხლა მაინც მე ვარ, ესე ვთქვათ, ოჯახის უფროსი და ის თანხა თუმდაც, რომელსაც დედა ჩემი და мама ჩემი გზავნის, ხვდება ჩემს ხელში. ხო და ეხა ეს თხილის თანხაც ნაწილი რო შევიტანო ხოლმე ანაბარზე და ასევე თხილი რო გამოილევა. დედიკო და მამიკო ამ პერიოდში არ ვაგზავნიებ, იმიტომ რომ როცა დამჭირდება თხილს გავყიდი და მექნება ესე ვთქვათ პროდუქტის ფული. ხო და როცა გამოგზავნის დედიკო და მამიკო 100 ლარი თუ არა, 50 ლარიც რო შევიტანო ყოველთვე, 50 ლარი ხა არ დამაკლდება არაფერი სიტყვაზე, რო გამოგზავნის 300 ევროს და ახლოვებით 800 ლარი ეხა დაწეული ევრო. 800 ლარი და 50 ლარი რო შევიტანო ანაბარზე, არაფერი არ დამაკლდება. წელს და მომავალ წელს თხილის ფულიც ასევე თხილის სეზონზე თხილს რო ვაბარებ და ვყიდი, ძალიან უცებ მელევა, ესე ვთქვათ. რა? მოვა. ძალიან უცებ, ანუ ხარჯავ რა თანხას თხილის ფულს, ესე ვთქვათ, არაფერში, ჩიფსებში და წვენებში და რაღაცებში. ნუ წინა წელს ეგრე ვიყავი და წელს ეხა მაინც ოჯახი ჩემზე როა. გადავეჩვი, ესე ვთქვათ, თანხის დახარჯვას. რაც ძალიან კარგია, მაგრამ მაინც ბავშვი ვარ ეხა და მეხარჯება მაინც თანხა და ამიტომ თხილს რო გავყიდი ხოლმე, ნაწილს შევიტან ანაბარზე და იმ თანხას დავიტოვებ ხელზე, რამდენიც მჭირდება. მით უმეტეს ანაბარს რო გახსნი, ერთი წელი არ შეიძლება გამოტანა თანხის. მით უმეტეს ეხა ყულაბაში რო ჩავაგდებ თანხას, ვიცი რომ დღეს თუ ხვალ რო დამჭირდება, ყოველ წამს შემიძლია ან გავჭრა ყულაბა, ან გავტეხო და ამოვიღო თანხა. ბანკში რომ ექნება თანხა, მეცოდინება რომ ერთი წელი ხელს ვერ შევახებ. თან მით უმეტეს ანაბარზე ემატება პროცენტები და დროის გასვლის შემდეგ თანხა ბევრდება, ესე ვთქვათ. ხოდა ვნახოთ, შეიძლება გავხსნა ანაბარი.
და თანხის ნაწილი შევიტანო ხოლმე და ორ წელში მე ერთ წელში ან ორ წელში რა ვიცი ნახოთ რაც გულით მინდა იმ ნივთებს შევიძენ ხოლმე კარგად რო დავგეგმავ თუ რა მჭირდება გამოვიდან თანხას და ვიყიდი ესეთი ამბებია მოკლედ წავშალე რაღაცები და აღარ მაწუხებს მეხსიერება ცხელ ყავას რო უსვა ოფლი მადგას რო ვიბანავებ მდინარეზე ცოტახნით ერთი საათი კარგია ჰაერი რო გიბერავს გრილი გრილად ხარ, მაგრამ მერე და მერე, ერთი საათის მერე ისე დაგცხება ხოლმე ნაბანავებზე. კიდე კაი. აბანო ცხელი არ იყო, არც თბილი არ იყო. მდინარიდან რომ მოვედი, ცივი წყალი გადავივლე. წარმოიდგინე თბილი წყლით რომ ებანავა. ძალიან დამცხებოდა. თუმცა ცოტა რთული იყო ცივი წყლით მანავი. მაგრამ იცოდეთ, რომ ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია ცივი წყლით მანავი. ჩემი ძმა მაგალითად მდინარეში რო ჩავა, ისე სულ კანკალებს და სულ ცივა. არ ვიცი ცივსისხლიანია თუ რა ჭირს, მაგრამ ძალიან რო ცხელოდეს და რაღაცა მაინც სულცივა. წავედი ახლა დღეს გუში მოკლედ პარკში. პარკს იცით ალბათ რასაც ვეძახით. სოფელში შუაგულში არის ბესეტკა ესე ვთქვათ, მდინარე პარკი. დეიდაშვილი იქიდან ფანჯრიდან მაწვალებს. მდინარე არის, პარკი არის და მდინარე რაღა იყო კაც. პარკი ესე ვთქვათ, ხამიბნია, ხამან თავი. სოფლის შუაგულში არის სასრიალოები, ასევე ბესეტკა, ესე ვთქვათ, გადახურული მაგიდა და სკამები, სადაც დგას, ხო და მაგ ადგილს ვეძახით პარკს. და გუშინ ღამე მანდიყვნენ თურმე ღამის 4 საათამდე. სიმინდი შეუწვიათ საზიზღრებს. წელს ჯერ არ მიჭამია სიმინდი. უი, სიმინდის მოპარვის ისტორია არ მომიყოლია თქვენზე ხადაო? მოკლედ ერთ დღეს მოვიცლი აუცილებლად ახლო მომავალში და მოგიყვებით სიმინდის მოპარვის ისტორიას. ვაიმე, რეები გადაგხვდა თავს. წელს უკვე აგვისტოა და ჭყინტი სიმინდი არც მოხარშული, არც შემწვარი არ მაქვს ნაჭამი, აქ მაქვს შრამი. პატარაობაში დახუჭობანას თამაშობდით და რკინას მივასკდი. ხო და გუშინ ღამე ძაღლი ვერ დავტოვე, კი მინდოდა გასვლა, დედა ჩემმაც მითხრა, მიდიო გულს გადააყოლებო და ნუტირი ხარო, არა უშავსო. მაგრამ არ დავტოვე ძაღლი. დამირეკეს კიდევაც, რომ რატო არ გადმოდიხარო? მარა იქ რო წავსულიყავი, დავაპირე, მარა იქ რო წავსულიყავი, მოწყენილი ვიჯდებოდი. და როგორც კი შემეკითხებოდნენ, რა გჭირს, რატო ხარ მოწყენილი, ეგრევე დავიწყებდი ჯღავებს, რომ ძაღლი მიკვდება თქო. ხო და მე გარ მინდოდა. თან როგორც გითხარით, უკვე მე ჩემ თავს დავადანაშაულებდი. ხო და შეუწვიათ სიმინდი ღამის 4 საათამდე. მოვალ, მოვალ, მე ძახის გამოდიო. და დღესაც გავიგერო, დღეს ღამე აპირებენ სიმინდის შეწვას, ოღონდ რიყეზე, მდინარესთან, ანუ მდინარეზე ხო არის მინდორი ლამაზი,
ხოდა მან მინდორში აპირებენ დღესაც შეწვას და რადგან უკვე ძაღლი უკეთესად არის საჭმელ სასმელს დაუტოვებ და წავალ ეხა 7 საათისკენ გავალთ უკვე 9 საათში დაჟე უფრო ნაკლებში იმიტომ რომ ვიდეოს ჩაწერა რო დავიწყე 7-ის ნახევარი იყო ხოდა ამ ვიდეოს არ ვიცი ტელეფონში სალაპარაკო მაქვს ლარიან ინტერნეტს ავიღებ ულიმიტოს ერთ დღიანს და აიტვირთება ვიდეო ხოდა ესეთი ამბებია მოკლედ შარშანაც გავდიოდით ხშირად ამ დროზე შარშან უფრო ადრეც რიყეზე გავიდოდით სიმიც მოვიპარავდით იქვე იყო რიყეზე ყანები სიმიც მოვიპარავდით და შევწვით ერთხელ ღამე გავედით რიყეზე სიმინდი მოვიპარეთ ცეცხლი დავანთეთ არაყი ღვინო ალკოჰოლი წავიღეთ და რა ვიცი ჭამეთ და ვსვით ხოდა დღესაც ალბათ ეგრე აპირებენ წავედი ხა გავიქეცი მეძახიან ჩემი ძმა და დეიდაშვილი ჩაცმული ვარ უბრალოდ ფეხზე უნდა ჩავიცვა და გავალთ პარკში ხოდა სიმინდის მოპარვის ისტორიას აუცილებლად მოგიყვებით ერთ ვიდეოში მიხარია რომ ეგეთი რაღაც ერთხელ მაინც გავაკეთე ნუ არ არის რაღაცის მოპარვა გასახარებელი ამბავი მაგრამ დარწმუნებული ვარ ცხოვრებაში ყველას ქონია ისეთი რაღაცა რომ რო გაიზდება იხსენებს რომ ბავშვობაში აი ვიცუღლუტე და ეს მოვიპარე ხოდა რო გავიზდებით მე და ჩემი მეგობარი ვინც მოვიპარეთ სიმინდი ღიმილით გავიხსენებთ ამ ამბავს წავედი ახლა ავადროებით მოგიყვებით აუცილებლად ერთ ვიდეოში მაგ ამბავს